Magazal mabit diagize, mesaidum loshena hovitiam simgarit gamachin da sopanijaradze shultan, Elis Maria Saak a shultan ertat, videos gamachin as maleve mokwa ex-president is pirveli commentarits. Წელს პირველი წელია, როდესაც ტელევიზორის ეკრანიდან თავის დედიკოსთან ერთად სცენიდან მოგესალმება მთავარი არხის საახალწლო კონცერტის ყველაზე პატარა მონაწილე ელის მარია სააკაშვილი, ჩემი ყველაზე საყვარელი გოგო და ყველაზე უმცროსი შვილი. ბედნიერი ვარ, რომ ასეთი შესაძლებლობა მაქვს და ჩემი ახალი წელი სხვებისგან გამორჩეულია არა ციხის კედლებით, არამედ ჩემი საყვარელი გოგოს სატელევიზიო დებიუტით და კვლავ გილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს. 2022 წელს აუცილებლად უნდა შევცვალოთ ყველაფერი, ისე რომ ჩვენი შვილები უფრო ლაღები და ბედნიერები გახდნენ. გილოცავთ მრავალს და ესწარით მიხეილ სააკაშვილი, წერს სოციალურ ქსელში ექს-პრეზიდენტი. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.